მოთ სევდიანი ამბავია, ვინც ახლა პანკ მუსიკის თაობიდან მოყვარულებისთვის. მუსიკის მოყვარულთათვის, ვინც ახლა პანკ ჯგუფის ამ პანკ ჯგუფის ამ რევოლუციონერული ჯგუფის თავის დროზე სერიოზული ფანია, რასაკვირველია, იცით ეს ჯგუფი, ჯგუფი რომელმაც ძალიან ბევრი სტერიოტიპი დაანგრია და ფაქტიურად ახალი ჟანრი შექმნა თანამედროვე მუსიკაში. მან საკმაოდ ესეთი არასასიამოვნო გადაწყვეტილება მიიღო. შეგვიძლია ვაჩვენოთ? ეს არის ინფორმაცია, რომელსაც The Guardian-ი აქვეყნებს. როგორც ხედავთ, ერთ-ერთი ძალიან ცნობილი საკრედიტო, უბრალოდ საბანკო და საკრედიტო ბარათების სისტემამ და კომპანიამ გამოუშვა ახალი ბარათი, რომელზეც აი ეს ძალიან ცნობილი მოტივი არის, Sex Pistols-ის, რომელსაც ერთ-ერთი ალბომის სახელწოდება Anarchy in the UK, რასაკვირველია, ეს მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ჩამწერი კომპანიის ინიციატივა იყო, ხედავთ ლოგოს მარჯვენა კუთხეში. მაგრამ ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ ეს არის ფაქტიურად ნგრევა ყველა კაპიტულაცია და ნგრევა ყველა იმ გარკვეული ილუზიების და ფანტაზიების, რომელიც ამ ჩემის აზრით რასაკვირველია, რომელიც ამ ჯგუფს მოყვებოდა, წარმოუდგენელი იქნებოდა ჩემთვის მაგალითად 80-იანი წლების ბოლოს, ვინმეს რო ეთქვა, რომ Sex Pistols-ი როდესღაც ოდესმე საკრედიტო ბარათის ბარათზე აღმოჩნდებოდა თავისი ლოგოტიპით. მოკლედ სამწუხაროა ეს ყველაფერი, მე ვფიქრობ, რომ სულაც არ იყო საჭირო და დარწმუნებული ვარ, რომ გარკვეულწილად მთელი თაობის, ახლა მთელი ამ მიმდინარეობის თაყვანისმცემლები ძალიან, მე ვიტყოდი, გარკვეულწილად აგრესიულებიც კი გახდებოდნენ. ფრუსტრირებულები ალბათ. კი, მერწმუნე, რომ მართლა არასასიამოვნოა ეს ყველაფერი. Ну, რას იზავ? მე ესეთი ძალიან ცნობილი გამონათქვამია, რომ თუ 16 წლის ხარ და არ ხარ კომუნისტი ან მემარცხენეო, მაშინ გული არა გაქვსო და თუ კიდე 45 გადაცილდი და კიდევ კომუნისტი ხარ ან მემარცხენე ხარო, მაშინ ჭკუა არა გაქვსო. ალბათ ჭკუა იხმარეს. დასაკვირველია, ამაში საკმაოდ დიდი თანხები არის, ამ დიდ თანხებთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული. მოკლედ სამწუხაროა და მე მინდა ყველა Sex Pistols-ის თაყვანისმცემელს, პანკ მიმდინარეობის, არ ვიცი, მას ხარდამჭერებს მიუსამძიმრო დღევანდელი დღე, მეგობრებო. თუმცა შეიძლება მართლაც კაპიტულაცია იყოს, ანუ თუნდაც ისეთმა ჟანრმა, როგორიც პანკი აღიაროს, რომ კომერცია მაინც ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ პრინციპში ეს ნაბიჯით შეიძლება ამათ ჩავთვალოთ, რომ იმ პანკი თანამედროვე სამყაროში მაინც ცოტა უკვე ბუტაფორია რჩება, ანუ პირველად ფუნქციას ისე ალბათ აღარ ასრულებს, როგორც 80-იან წლებში იყო, ანუ მგონია, რომ მაშინ სხვა ემოცია მოდიოდა. მე ყოველთვის ვცდილობ, რომ რაღაცა პოზიტივი მოვძებნო, ერთადერთი პოზიტივი, რომელსაც ვგრძნობ ამაში, ეს შეიძლება იყოს ძალიან სერიოზული ესეთი ხუმრობა ჯგუფის წევრების, რომელიც შეიძლება ჯერჯერობით სიდვიშესის გარდა, რასაკვირველია, ყველა წევრი ჯერჯერობით ცოცხალია. მიუხედავად ამისა, მე მინდა გითხრათ, რომ მაგალითად ჯონი როტენის ისტორია ბოლო წლების მანძილზე, მათ ჰქონდათ ცდელობა არაერთხელ კომერციული კონცერტების ჩატარების და საკმაოდ დაბალი ხარისხის იყო და კრახი ტარდებოდა ყოველთვის. მე ვარ მომსწრე ერთ-ერთი კონცერტის, როდესაც ფანები, 40 გადაცილებული ფანები ძალიან აგრესიულად ხვდებოდნენ ამ ჯგუფის საერთოდ გამოსვლას. მოკლედ მე ვიტყოდი, რომ მაინც რეგრესია არ გარკვეულწილად და ეს ყველაფერი ძალიან სამწუხაროა. თუ ეს არ არის რაღაცა ძალიან სერიოზული ხუმრობა და ყოველ შემთხვევაში ამ ბარათს ნამდვილად არ შევიდები და არ დავიჭერდი ხელში.